გვაჩნია რომ ასეთი ტიპის ვიდეო ჩვენებები ვერანაირად ვერ შეცვლის საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მნიშვნელობას, დანიშნულებას, რომლის ამოცანაა სწორედ გაარკვიოს ის საკითხთა დეტალური ჩამონათვალი, თუ რა არის დაკავშირებული ამ დანაშაულის ჩადენასთან, გადაღებასთან, სადამდე შეიძლება მიდიოდეს ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ აბსოლუტურად მოწადინებული, რომ დაისაჯოს ნებისმიერი თანამდებობის ყოფილი თუ ამჟამინდელი პირი, მისი პოლიტიკური კუთვნილების მიუხედავად.